მზიანი ამინდებისთვის მზადება, როგორც წესი, მით უმეტეს ქალებისთვის იწყება ფიქრით მომატებულ კილოგრამებთან დაკავშირებით და სიმსუქნე და ეს ტენდენცია ზოგადად რაც მსოფლიოშია, რა თქმა უნდა, აქტუალურია ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრს აწუხებს ეს პრობლემა და ზოგადად მსოფლიოშიც, როგორც ვიცით, ეს უკვე როგორც დაავადება ისე გამოცხადდა, ხო, სიმსუქნე. აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარდა კვლევა, რომელიც გვეუბნება, რომ ქალი საშუალოდ 17 წელს ცხოვრების ანდომებს სწორედ წონაზე ფიქრს და გახდომას. 18 წლიდან იწყება საშუალოდ ეს პროცესი, როდესაც ქალი უკვე იწყებს აი ამაზე ფიქრს და ზრუნვას, რომ დაიკლოს ეს მომატებული კილოგრამები. როგორც წესი, წელიწადში ორჯერ აქტიურდება ქალი, ალბათ აი ამ გარდამავალ სეზონზე და ცდილობს, რომ ვთქვათ, სპორტით დაკავდეს, იქნება ეს პილატესი, იოგა, სირბილი, ცურვა თუ ასე შემდეგ. და საშუალოდ აი ეს გააქტიურება ქალების შემთხვევაში იძლევა ხოლმე -5 კილოგრამს. ეს არის საშუალო მონაცემი, ასე ვთქვათ. მაგრამ თქვენ როგორც იცით, აი ეს რამდენიმე კილოგრამის.